გამოშვებას უცხოეთში მიმდინარე მოვლენებით განვარძობთ პლაგიატობაში დადანაშაულებული რუმინეთის პრემიერ-მინისტრი გადადგომას არ აპირებს. ვიქტორ პონტა ბრალდებებს უარყოფს და პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობს. რუმინეთის მეცნიერებათა აკადემიის საბჭოს მტკიცებით პრემიერ-მინისტრმა 307 გვერდიანი სადოქტორო ნაშრომიდან 85 სხვა ავტორებისგან მოიპარა. პლაგიატობის ბრალდები სამითვის წინ გერმანიის თავდაცვის მინისტრი თანამდებობიდან გადადგა. კოფი ანანის ორგანიზებით ჟენევაში გაეროს შეხვედრა იმართება. სხვადასხვა სახელმწიფოების წარმომადგენლები სირიის პრობლემების შესახებ ისაუბრებენ. გაეროს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა ახალი პროექტი მოამზადა, რომელიც სირიაში თანხმობის ხელისუფლების ჩამოყალიბებას ითვალისწინებს. იმედი მაქვს უშიშროების საბჭოს წევრები და სხვადასხვა ქვეყნის მთავრობები გადაწყვეტილების მიღებას შეძლებენ. პრობლემის მოგვარების ერთადერთი გზა საერთაშორისო საზოგადოების ზეზოლა არის. ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ, დღეს მოქმედების დრო არის. ჟენევის მოლაპარაკებამდე სირიის საკითხს პეტერბურგში რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი განიხილავენ. სერგეი ლავროვმა და ჰილარი კლინტონმა ანანის მომზადებულ ახალ სამშვიდობო გეგმაზე ისაუბრეს. სირიასთან დაკავშირებით შეერთებულ შტატებს და რუსეთს შორის კვლავ უთანხმოება. სირიის სამოქალაქო ომთან დაკავშირებით რამდენიმე საათში ჟენევაში გაეროს შეხვედრა გამართება, რომელსაც ორგანიზაციის სპეციალური წარმომადგენელი კოფი ანანი ხელმძღვანელობს. ანანის ახალი პროექტის მიხედვით სირიაში თანხმობის ხელისუფლება უნდა შეექმნას, რომელიც როგორც ასადის მთავრობის წევრებით, ასევე ოპოზიციონერებით დაკომპლექტდება. შვეიცარიაში დაგეგმილ შეხვედრა შეერთებული შტატების სახელმწიფო დივანი დაესწრება. შეხვედრამდე ერთი დღით ადრე ჰილარი კლინტონი პეტერბურგში სერგეი ლავროვს შეხვდა. გრძნობ რომ ჩემი კოლეგის ჰილარი კლინტონის პოზიციები შეიცვალა. არანაირი ულტიმატუმი არ ყოფილა, არ იყო საუბარი რომ დოკუმენტი რომლის შესახებაც უნდა გამართოს საუბარი შეუცვლელია. ასეთი განცხადებები მხოლოდ სახელმწიფო დეპარტამენტსა და თეთრ სახლში გაკეთდა, მაგრამ ამ შეხვედრაზე მსგავსი საუბარი არ ყოფილა. რუსეთი გარეშე ძალების ჩარევას და ასადის რეჟიმის შესვლას ეწინააღმდეგება და მოლაპარაკების პროცესში ირანის შართვას მოითხოვს. ლავროვის უწყებარც გაეროს ახალი პროექტით არის გამოყოფილი. ჟენევის მოლაპარაკებებთან დაკავშირებით სერიოზული აზრთა სხვაობა არსებობს. ძალიან რთული იყო დისკუსიაში ქვეყნების მოწვევა. რუსეთის წინააღმდეგ ამერიკის მხრიდან გადაულახავი წინააღმდეგობა მოხდა, რაც ირანის მოწვევას უკავშირდება. ასეთი მნიშვნელოვანი მოლაპარაკებების პროცესში ირანი და საუდის არაბეთი კარს მიღმა აღმოჩნდნენ. კოფი ანანის ახალ გეგმას ეწინააღმდეგება სირიის ოპოზიცია. მეამბოხეები რეჟიმის შესვლას ითხოვენ და ასათან ერთად მთავრობის შექმნას არაპირებენ. მოჰამედ მურსიმ პრეზიდენტის თანამდებობა ოფიციალურად დაიკავა. მუსლიმანი ძმების ლიდერმა საპრეზიდენტო ფიცი ეგვიპტის საკონსტიტუციო სასამართლოში დადო. მურსი ეგვიპტის პირველი პრეზიდენტია, რომელიც თავისუფალი გზით აირჩიეს. 2011 წლის რევოლუციამდე ეგვიპტეს 30 წელი ჰოსნი მუბარაკი მართავდა. ველოდებით პოლიტიკურ ნაბიჯებს, რომელიც რეალობაში უნდა გადაიდგას. იმედი ახალი პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი და მთავრობის წევრები თანაპირებს შეასრულებენ. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში წყალდიდობას ჩინეთში 50 ადამიანი ამსხვერპლა 42 დაკარგულად ითვლება. ძლიერი წვიმის შედეგად ქვეყნის სხვადასხვა პროვინციებში 34000 სახლი დაიტბორა. 1,200,000 ადამიანი დახმარებას ითხოვს, ზარალი რამდენიმე მილიონ დოლარს აღწევს. უახლოეს დღეებში სინოპტიკოსები გამოდარებას არ ელოდებიან. ტაილანდის პოლიციამ 4000 კილოგრამი ნარკოტიკი გაანადგურა. დიდი ოდენობით ჰეროინის, ოპიუმისა და კოდეინის პარტია 220 მილიონ დოლარად იყო შეფასებული. ნარკოტიკების განადგურებას ქვეყნის პრემიერ-მინისტრიც დაესწრო. ტაილანდის ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებით ნარკოტიკების მომხმარებელთა 80% 7-დან 24 წლამდე ახალგაზრდა. თუ გადავხედავთ ნარკოტიკებთან ბრძოლის სტატისტიკას, მოვაჭრეების დაკავება და ნარკოტიკული ნივთიერებების განადგურების ფაქტები იზრდება. ნარკოტიკების ამოღება ძირითადად სასაზღვრო რეგიონებში ხდება.